პირეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატი აკვატაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან ერთად. საღამომშვიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენათა ეპიცენტრია. საღამომშვიდობისა ვაჯამებთ საინფორმაციო დღეს. ხანძარი საპატიმროში და ორი გარდაცვლილი. ვისაუბრო იმაზე, რომ ციხეში არის ბუნტი, არცერთ ადამიანურ და მორალურ სტანდარტში აღარ ჯდება. რა მოხდა რეალურად მე-17 დაწესებულებაში? ხანძარი დაიწყო მოულოდნელად, რაც დიდი დაკომპლიანება იყო. ორი ადამიანი იპოვეს, ვერ მოხერხდა მათი გადარჩენა. გამოძიებას სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური აწარმოებს. ზიზღის ენა და ნაციონალების მაქსიმუმი. ფოჩისტანი, აუბერე ჯოჯოხეთისკენ, თქვენი ადგილი აღარ არის. სააკაშვილი ციხიდან საყოველთაო მობილიზებას ითხოვს. დამთავრდა ეს, რაც სახელმწიფო გადატრიალებები იყო გაყიდა. ნაადრევად დასრულებული იზოლაცია სააკაშვილისთვის. მე არ შემეძლო დღეს არ მოვსულიყავი აქ, ექიმებს მადლობა მინდა უთხრა, მომცეს ამის საშუალება. იქცევა თუ არა უგულავა კოვიდ ბუსტერად. დაამ საბოლოოდ არ იქნება გავლილი ის პერიოდი, რომელიც დაწესებული არის, არაფერ შეიძლება რომ იგულყოფოს ესეთი რისკი შეუკნა. Facebook მძარცველის შეთავაზება დაზარალებულებს და სახელმწიფო უწყებებს. 21 წლის ბრალდებულს 7-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება. სტიქია საბერძნეთში, ძლიერ წყალდიდობას მსხვერპლი მოყვა, სამორჩილო ოპერაცია გრძელდება. როსტავის საპატიმროში მომხდარის დეტალებით სანდრო გამსახურდია რამდენიმე წუთში. გეთი ქარდავა ევროპარლამენტარების პოზიციით ჩაგვერთვება. პატიმარ სააკაშვილის დღევანდელი სტუმრები შეხვედრებს ნინო არგლიანი გაგვაცნობს. და ვის რა უჩვენა ნაციონალების აქციამ სოხობერიძისგან გავიგებთ. რა მოხდა რუსთავის მე-17 საპატიმროში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური იკვლევს. ხანძრის გამო ინტოქსიკაციის შედეგად ორი პატიმარი გარდაიცვალა. აღლება მოულოდნელად და ჯერჯერობით დაუდგენელი მიზეზით სასადილოში მოხდა ეს ადგილი. მსჯავრდებულების საცხოვრებლიდან მოშორებით მდებარეობს. ცეცხლის გავრცელების საფრთხე არ შექმნილა, შესაბამისად პატიმრების ევაკუაცია არ გახდა საჭირო, ადგილზე იმყოფებოდა თავადი იუსტიციის მინისტრი. ცეცხლის ლოკალიზება დროულად მოხერხდა. რატომ გაითიშა დენი, დროულად მივიდა თუ არა ადგილზე სახანძრო და რამდენად სწორად იყო დაცული უსაფრთხოების წესები? ყველა ეს საკითხი, რომელიც სპეკულაციის საგანი გახდა, იუსტიციის მინისტრმა პირადად განმარტა. პენდენციურ დაწესებულებაში ვითარებას ომბუდსმენიც გაეცნო ადმინისტრაციასა და მსჯავრდებულებთან. შეხვედრის შემდეგ სახალხო დამცველმა აღნიშნა, რომ ორივე მხარისგან იდენტური ისტორია მოისმინა. წინასწარი ვერსიით ხანძარის შესაძლოა ელექტრო გაყვანილობიდან გაჩენილიყო. სანდრო გამსახურდია პირდაპირ ეთერში. ფაქტი შესწავლა დაიწყო ომბუდსმენმა, საქმეს იძიებს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური, იქიდან გამომდინარე, რომ შემთხვევა მოხდა პენიტენციურ დაწესებულებაში, თავის მხრივ კი იუსტიციის სამინისტრო მზადყოფნას გამოთქვამს ითანამშრომლოს გამოძიებასთან. თუ კი გამოიკვეთება კონკრეტული პირის ბრალეულობა, ის აგებს კანონის სრული სიმკაცრით პასუხს. ეს არის იუსტიციის მინისტრის პოზიცია. მთელი დღის განმავლობაში იყო სპეკულაციები იმის შესახებ, თუ რამდენად დროულად მივიდა შემთხვევის ადგილზე სახანძრო სამაშველო ბრიგადები და ასევე სასწრაფო დახმარება. იუსტიციის მინისტრის განცხადებით ყველა შესაბამისი უწყების რეაგირება იყო დროული, ასევე მაღალ კომპეტენტურად იმოქმედა უშუალოდ ციხის ადმინისტრაციამ, თუმცა სამწუხაროდ ორი ადამიანის გადარჩენა ვერ მოხერხდა. ცეცხლი რუსთავის მე-17 პენიტენციურ დაწესებულებაში გუშინ შუა დღის 14 საათსა და 20 წუთზე გაჩნდა. ალება დაწესებულების სამზარეულოს ნაწილში მოხდა, ცეცხლი და კვამლი სწრაფად გავრცელდა. ამ დროს სამზარეულოში სამეურნეო ნაწილში დასაქმებული პატიმრები იმყოფებოდნენ. იუსტიციის მინისტრის განცხადებით, მთავარი პატიმართა უსაფრთხოება და ციხეზე წესრიგი შენარჩუნება იყო. სახანძრო სამსახურმაც იმუშავა გამართულად, ექიმებიც მივიდნენ დროულად იმ დადგენილ დროში, რაც არის, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ყველამ ნახეთ თუ რა შედეგი დადგა. მთელი ადმინისტრაცია გადართული იყო იმაზე, როგორ განეთავსებინათ პატიმრები სხვაგან, რომ კვამლი არ შესულიყო. მოგეხსენებათ, არ მიეწოდებოდა სპეციალურად სახანძრო უსაფრთხოებიდან გამომდინარე დაწესებულებას ელექტროენერგია და ჩვენ დაკავებული ვიყავით ამ შემთხვევაში პატიმრებისათვის უსაფრთხო პირობების შექმნით. სადილოს ტერიტორია მდებარეობს კორპუსებისაგან მოშორებით და შესაბამისად სხვა კორპუსებზე ცეცხლის გადასვლის საფრთხე იყო პრაქტიკულად მინიმალური. გავრცელებული ინფორმაციით ცეცხლის კერასთან ყველაზე ახლოს ერთ-ერთი პატიმარი მოექცა, მან საფრთხისგან თავის დაღწევა ვერ მოახერხა. ამ მომენტში მის დასახმარებლად მეორე მჟავრდებული შევიდა. ორივე მათგანი წინასწარი ინფორმაციით
ამლით ინტოქსიკაციის შედეგად გარდაიცვალა. ხანძარი დაიწყო მოულოდნელად და ძალიან სერიოზული და დიდი დაკვამლიანება იყო, როგორც ჩანს ერთ-ერთი პატიმარი, დაღუპული პატიმარი ცდილობდა გამოსვლას, თუმცა გისოსები იყო, იყო მცდელობა გარედან, რომ ჩაემსხვრიათ, ესე ვთქვათ, ჩუშები და შიგნიდანაც, თუმცა სამწუხაროდ, ესე ვთქვათ, გისოსების გამო ვერ მოხერხდა ამ ადამიანის ფანჯრიდან გამოყვანა და რეალურად, როდესაც მოვიდა უკვე სახანძრო, დაახლოებით დროს ასახელებენ 20 წუთს და შევიდნენ ისინი ახ შესაბამისი აღჭურვილობით, ორი ადამიანი იპოვეს. დაშავდა კიდევ ორი პატიმარი. ასევე დაზიანება მიიღო პენიტენციური სამსახურის კვებითი მომსახურების კომპანიის თანამშრომელმა. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ხანძრის გამომწვევი მიზეზები სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა უნდა დაადგინოს. წინასწარი ინფორმაციით კი ცეცხლი თავდაპირველად ელექტროსადენებს გაუჩნდა. 24 საათიან რეჟიმში აქტიურად მიმდინარეობს აი ეხლაც საგამოძიებო და საბრძოლო მოქმედებები. დამატებითი ჯგუფია ეხლა მოსული მეჩვენე დაწესებულებაში, რათა განხორციელდეს უფრო აქტიური და დამატებითი საგამოძიებო მოქმედებები. რუსთავის მეჩვირმეტე პენიტენციურ დაწესებულებაში დილიდან ხალხმრავლობა იყო. მშარდებულების ოჯახის წევრები ციხეზე ახლობლების ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაგებად შეიკრიბნენ და პარალელურად ამანათებს უგზავნიდნენ. დავინტერესდი არა მარტო ჩემი ოჯახის წევრებით, დავინტერესდი ზოგადად ამ ინფორმაციით და ამ შემთხვევით და უცებ მოხდა ხანძარი და შესაბამისად მე დაიწყეს პატიმრების გამოყვანა გარეთ, რომ არავინ დაშავებულიყო. უმრავლესობა ჩვეულებრივ არანაირად არ დაშავებულან, ანუ ამდენ პატიმარში ვიმეორებ, რომ არიან ერთეულები დაშავებულები. თქვა რომ ხანძარი იყო, მაგრამ ის იყო ახლისკენო, ჩვენ ძველში ვართ და ძველთან იმდენად შეხება არ ქონია ამას. დაკვამლიანება როგორ არ იქნებოდა, აქედან იმდენი სახანძროები მირბოდა და აქრობდნენ, დაკვამლიანება იქნებოდა, მაგრამ ამათკენ არ იყო, იქით მხარეს იყო. გამოძიება სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა სახანძრო უსაფრთხოების წესების შესაძლო დარღვევისა და სპეციალური პენიტენციური სამსახურის მოსამსახურე პირის მიერ სამსახურში დადგენილი წესის შესაძლო შეუსრულებლობის ფაქტზე დაიწყო, რამაც ორი პატიმრის გარდაცვალება გამოიწვია. ციხეში მიხელ სააკაშვილის უფლებები არ ირღვევა, ამას სახალხო დამცველიც ამბობს. ექიმების მულტიფუნქციურმა ჯგუფმა ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობის შესახებ დღესაც იმშელა. პროცესში მონაწილეობდა პატიმრის პირადი მკურნალიც. ნიკოლოს ყიფშიძე ამდრომდე ჩიოდა, რომ პაციენტთან არ უშვებდნენ, იუსტიცია კი განმარტავდა, რომ ამის შესაძლებლობა მიეცემოდა, როგორც კი საბუთებს სწორად შეავსებდა. ამ შეხვედრის შემდეგ უფრო მეტად შეძლებს სპეციალური ჯგუფი მონიტორინგსა და საჭიროების შემთხვევაში მკურნალობაშიც ჩაერთოს. ნინო არღვლიანი გვერდება და გვეტყვის, შედგება თუ არა სააკაშვილ ყიფშიძის შეხვედრა. ხატია, მიხეილ სააკაშვილის პირადი ექიმის აღსჯელახსულების მეთორმეტე დაწესებულებაში უკვე რამდენიმე წუთში მივა და ის პაციენტს მოინახულებს. ნიკოლოს ყიფჩიძე აღსჯელახსულების დაწესებულებაში პირდაპირ ჯანდაცვის სამინისტროდან წავიდა, სადაც მულტიფუნქციურმა ჯგუფმა შეხვედრა გამართა და სწორედ ამ შეხვედრაზე გადაწყდა, რომ პატიმარ ჩაუტარდება დამატებითი კვლევები და ამ კვლევების შემდეგ უკვე სავარაუდოდ სამშაბათს ექიმების გუნდი მიხეილ სააკაშვილს მოინახულებს. ორშაბათიდან ველოდებოდი ამ სახლს. მე რთქეს, რომ რაღაც ახალი წესებია და ეხებჭდება საშვი ყოველ დღეს. არა გარკვეული პერიოდის მანძილზე, არამედ ყოველ დღე მჭდება ახალი წესი. აქ იყო სახლს მისი რა ქვია? უფროსი ექიმი. ჯერ შევხვდები ჩვენ, გავივლით ამ ყველაფერს ბოდიში. და შემდეგ უკვე შევალთ ფსიქიში. ადრეული ანალიზებია, ანუ მაშინ როდესაც ის მოხდა. ჩვენ დავსახეთ ახალი გეგმა კვლევების, რომელსაც გამიხივათ და როგორც ჩანს სამშაბათს მოხდება ჩვენი შეხვედრა ბადონ პრეზიდენტთან. იმ მონაცემებით, რა მონაცემებიც გვაქვს მდგომარეობა, ანუ ეს საწყის ეტაპზე არის გაკეთებული. აქვს რაღაც განკვეთილი თანხლები და ავადებები, რომელიც მას ქონა ყოველთვის, მაგრამ ნუ რაიც ახალი ცვლილებები ჯერჯერობით არ ჩანს. ის რომ პირადი ექიმის ნახვა უნდა და მიხეილ სააკაშვილმა ეს დღეს ყველა მნახველს დააბარა, რატომ ვერ შედიოდა ნიკოლოს ყიფშიძე ქრონიკასთან საუბარში იუსტიციის მინისტრმა განმარტა. მინისტრი ამბობს, რომ ექიმი ციხეში შესვლისთვის საჭირო დოკუმენტაციას სწორად არ ავსებდა. მიხეილ სააკაშვილს საკმაოდ ბევრი მნახველი ყავდა დღეს, რა განცხადებები გაკეთდა უკვე ციხიდან გამოსვლის შემდეგ, ამას რეპორტაჟში მოისმენთ.
მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსი უმაღლესი იერარქებიდან მეორეა, ვინც მიხეილ სააკაშვილს ციხეში ესტუმრა. ამჯერად მეუფე მელქისედეკი ამბობს, რომ დაპირისპირების ნაცვლად შერიგების დროა. ეს უთხრა დღეს მან ჟურნალისტებს თავად, ყოფილ პრეზიდენტთან კი მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით ისაუბრა. გუთხარი და ვურჩიე, რომ ხომარ იყო უკვე დრო იმის ხომარ არის, რომ მისი შიმშილობა ცოტა შეიტანოს რაღაც კორექტივები მის კვებასთან დაკავშირებით, და მან უარი განაცხადა, რომ ის გააგრძელებს შიმშილობას. წმინდა სინოდის წევრს პატიმრის სანახავად რამდენიმე საათიანი ლოდინი დასჭირდა. ამ დროს მიხეილ სააკაშვილი ლიზა იასკოს მასპინძლობდა. სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მაღელვებს. მისი შიმშილობის დაწყებიდან სადღაც 15-16 დღეა გასული. ცხადია, ფიზიკურად ძალიან დასუსტდა. სამწუხაროა, რომ მის პირად ექიმს დღეების განმავლობაში მასთან არ უშვებდნენ. ფიქრობ, რომ ეს საკითხი უნდა გადაიჭრას. იგი ძალიან მადლიერია ქართველი ხალხის გუშინდელი დღის გამო. მიხეილ სააკაშვილმა თითქმის მთელი დღე პაემნების ოთახში გაატარა და ყველას მიღება მაინც ვერ მოასწრო. სააკაშვილის ადვოკატები იმედს არ კარგავენ, რომ ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი ყოფილზე პოზიცია შეიცვლის და სალომე ზურაბიშვილი მიხეილ სააკაშვილს შეიწყალებს. რამდენადაც მისი პატიმრობა არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, მისი გათავისუფლებაც იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელსაც ქართველი ხალხი მიაღებიებს, იქნება ეს პრეზიდენტი თუ სხვა საშუალებით მოხდება. მეთორმეტე დაწესებულებასთან პატიმრის სანახავად რიგში იდგა კობანაყოფია, თუმცა დღეს მხოლოდ ანი წითლიძეს გაუმართლა. გუშინ თავისუფლების მოედანზე მომხდარი ამბები მიხეილ სააკაშვილს დღეს სწორედ მან მოუყვა. აშკარად ეს არის, რომ არის გამხდარი, არის ფერმკრთალი და არის ესეთ შენელებული და გადაადგილება ყოველ შემთხვევაში უჭირს. კი, მითხრა, რომ ელოდება, რომ პირად ექიმს როგორმე მისცემენ უფლებას, რომ შევიდეს. მიხეილ სააკაშვილის პირადი ექიმი ციხეში საჭირო დოკუმენტების არასწორი შევსების გამო ვერ შედის. ეს საპასუხო განმარტება დღეს იუსტიციის მინისტრისგან მოვისმინეთ, რომელიც ამბობს, რომ კანონის და პროცედურების დაცვით მიხეილ სააკაშვილთან შესვლის პრობლემა არავის ექნება. მას არ ქონია საერთოდ პრობლემა ბატონი სააკაშვილის მონახულების აქამდე და არ შემდგომში არ ექნება. უბრალოდ უნდა ყველანი უნდა მივეჩვიოთ, რომ ამ ქვეყანაში უნდა დავიცვათ კანონი და როდესაც დადგენილი არის შესაბამისი წესით მიმართვის ფორმა, ბუნებრივია ის უნდა განხორციელდეს წესის შესაბამისად. სააკაშვილი არის კურორტზე, იმასთან შედარებით, განსაკუთრებით და ზოგადადაც რა ციხეც ჰქონდა მას აწყობილი თავის დროზე 2012 წლამდე, ხო, როდესაც ციხე იყო ნამდვილი ჯოჯოხეთი დედამიწაზე. ძალიან მარტივად რო შევაფასოთ, ხო? ეს არის რეალურად კურორტზე, მას აქვს შესანიშნავი პირობები. რაც შეეხება შიმშილობას, ნუ დაგვირებას ნებისმიერ პატიმარი, როცა შიმშილობს, საჭიროა რა თქმა უნდა მასზე დაგვირება და ამ შემთხვევაშიც იგივე იქნება უზრუნველყოფილი. მიხეილ სააკაშვილის უფლებრივი მდგომარეობის შესახებ სახალხო დამცველს დარღვევები არ დაუფიქსირებია. ნინო ლომჯარია ამბობს ამას და ახლა სხვებივით ისიც ციხეში ჯერ პატიმრის პირადი ექიმის, შემდეგ კი მულტიფუნქციური ჯგუფის შესვლას ელოდება. ვარ ძალიან ეს თქვა დაინტერესებული, რომ დროულად შევიდეს მულტიფუნქციური ჯგუფი და შეისწავლოს მისი მდგომარეობა. რაც შეეხება პატიმრობის პირობებს და მოპყრობას პატიმრის მიმართ, ამ თვალსაზრისით სახალხო დამცველს დარღვევები არ დაუფიქსირებია. სპეციალურად მიხეილ სააკაშვილისთვის შექმნილი ექიმების გუნდი დღეს ისევ შეიკრიბა, ვიდრე პატიმრის ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას პირადად სააკაშვილისგან მოისმენენ. შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში გაიმართა. ნევროლოგების, კარდიოლოგების, ენდოკრინოლოგების და ჰემატოლოგების გუნდის წევრი იყო დღეს ყოფილი პრეზიდენტის პირადი ექიმიც. საქართველოს ყველა მეგობრისთვის მნიშვნელოვანია ქვეყანაში მშვიდობა და სტაბილურობა, ამბობს ხელისუფლება, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებთან მუდმივ კომუნიკაციაშია. განსხვავებული აზრი შესაძლოა ყველგან იყოს, თუმცა ის, რასაც ყველა და მათ შორის დასავლეთი წელის მომავალზე ორიენტირება და განვითარების გაგრძელებაა.
სწორედ სამომავლო გეგმებზე საუბრობს ევროპარლამენტში საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. ევროკავშირთან ურთიერთობის დღის წესრიგი აღმოსავლეთ პარტნიორობა ამ თემებს ბანკა ბოჭორიშვილი მეორე დღეა განიხილავს, რაც შეეხება მიხელ სააკაშვილის საკითხს. ევროპელების პოზიციაა ის, რომ ექს-პრეზიდენტმა ჩამოსვლით სტაბილურობას საფრთხე შეუქმნა. ქეთი ქარდავა გვერდება. ევროპარლამენტის ევროკავშირის სტრუქტურების, საქართველოს მეგობრების და პარტნიორების ძალიან დიდი სურვილია, რომ ქვეყანამ გააგრძელოს ის რეფორმები, რაც არის აუცილებელი ჩვენი ევროპული მომავლისთვის, ამ დღის წესრიგისთვის, რაც უკავშირდება ჩვენს მომავალ გაწევრიანებას ევროკავშირში, მანამდე კი განაცხადის გაკეთებას 2024 წელს მომავალი წევრობის თაობაზე. ჩვენი პარტნიორები ამბობენ, რომ უმნიშვნელოვანესია ქვეყანაში ჩატარდეს არჩევნები მეორე ტურის ისე, რომ საერთაშორისო დამკვირვებლების შეფასებები იყოს პოზიტიური და ყველამ თქვას, რომ საქართველომ ეს ტესტი დემოკრატიის წარმატებით ჩაატარა. ასევე აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ ქვეყანაში არ უნდა იყოს მდგომარეობა და სიტუაცია პოლარიზებული და აქცენტი პოლიტიკოსებმა გააკეთონ ქვეყნის მომავლისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. ეს არის ის შინაარსი, რაზეც საუბრობს ჩვენთან მაკა ბოჭორიშვილი კოლეგებთან შეხვედრის შემდეგ. რაც შეეხება მიხელ სააკაშვილს და იმ წერილს, რომელზეც დღეს იყო საუბარი, ეს არის პროექტი, რომელიც გავრცელდა ჯერჯერობით ევროპარლამენტში. ეს წერილი ოფიციალურად არსად გამოქვეყნებულა და ჩვენთვის ამდრომდე უცნობია, თუ საბოლოო ჯამში ვინ მოაწერა ხელი იმ წერილს, რომელშიც იყო წინასწარ იმის მოლოდინი, რომ იქნებოდა საუბარი მიხელ სააკაშვილის პოლიტპატიმრობაზე და მისი გათავისუფლების აუცილებლობაზე. ამ კითხვით ჩვენ მივმართებთ მაკა ბოჭორიშვილს და იმ პარლამენტარებს, რომლებსაც დღეს საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლები შეხვდნენ. ჩემს ხელთ ნამდვილად არ მოხვედრილა ასეთი დოკუმენტი, სადაც პოლიტიკური პატიმრის ხსენება იქნება. ბუნებრივია, ყველას გაუჭირდება ასეთი, ასე ვთქვათ, შეფასება. უმეტესობა ევროპარლამენტარებისა, ვისთანაც ჩვენ შეხვედრები ქონდა, ამას აცნობიერებენ და თვლიან, რომ ეს არის სამართლებრივი საკითხი და უნდა იყოს სამართლებრივ ჭრილში განხილული, ისევე როგორც ყველა მოქალაქეს, მასაც ეკუთვნის სამართლიანი სასამართლო. რაც შეეხება რამოდენიმე პარლამენტ არის მოსაზრებას, რომ მოხდეს პოლიტიკურ ჭრილში საკითხის გადატანა, ვერ გეტყვით, რომ ამ იდეას აქვს დიდი მხარდაჭერა ევროპარლამენტში. რა თქმა უნდა, არის რამოდენიმე პარლამენტარი, რომელიც ლობირებს ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, საკითხის წაყვანას, თუმცა არ არის ევროპარლამენტარების მხრიდან ეს საკითხი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერილი. მიხელ სააკაშვილმა ძალიან მკაფიო გზავნილი მიიღო ევროპარლამენტიდან. არ წახვიდეს საქართველოში, რათა არ მომხდარიყო სიტუაციის ესკალაცია, მაგრამ მან გადაწყვიტა წასულიყო და სხვაგვარად მოქცეულიყო. მე მინდა ამ საკითხზე მკაფიო ვიყო, რადგან არიან ადამიანები, ვინც პოლიტპატიმრობაზე საუბრობს. პირი იყო მსჯავრდებული სხვადასხვა საქმეზე და მან გადაწყვიტა ქვეყანაში საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის შესვლა და სიტუაციის გამწვავება. ეს არის ფაქტი. ევროპარლამენტიდან ჩემმა კოლეგებმა ის მკაფიოდ გააფრთხილეს არ წასულიყო არჩევნებამდე. კიდევ ერთხელ ვამბობ, მან გადაწყვიტა სხვაგვარად მოქცეულიყო და ეს ცხადყოფს მიზანს, რაც დაძაბულობის შექმნასთანაა კავშირში. როდესაც საქართველოდან ახალ ამბებს ვაკვირდები, მუდმივად ერთი და იგივე თემატიკას ვხედავ და არ არის საუბარი სოციალურ კეთილდღეობაზე, განათლებაზე, ჯანდაცვაზე. მე ვისურვებდი ქვეყნის ნორმალურ დღის-წესრიგზე დაბრუნებას. არჩევნების პირველი ტური დასრულდა. საერთაშორისო დამკვირვებლების შეფასება იყო პოზიტიური. როდის დაუბრუნდება საქართველო ნორმალურ პოლიტიკურ ცხოვრებას? ჩემთვის პოლიტიკური პატიმარი არის პიროვნება, რომელიც მშვიდობიანად ცხოვრობს ქვეყანაში და მისი დაკავება პოლიტიკური მიზეზებით ხდება. ეს სააკაშვილის შემთხვევაში არ მომხდარა. აქ მთავარია ის, რომ სააკაშვილმა გადაწყვიტა არაკანონიერი გზით შესულიყო ქვეყანაში. ჩვენ მოვემგზავრებით საქართველოში არა როგორც მასწავლებლები ან მოსამართლები, არამედ დამკვირვებლები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ პროცესს და დავდოთ დასკვნა. ამომრჩეველმა და პოლიტიკურმა სუბიექტებმა კი აღიარონ შედეგები. ყველა არჩევნები მნიშვნელოვანია და ეს ადგილობრივი არჩევნებიც დიდ დატვირთვას ატარებს საქართველოსთვის. ჩვენთვისაც არანაკლებ დიდ მნიშვნელობას ატარებს ის, თუ როგორ ჩატარდება ეს არჩევნები, რადგან საქართველო ევროკავშირის პარტნიორია.
პარტნიორია. ჩვენს ინტერესშია საქართველოს ევროპული გზა და ევროპული მომავალი. რა შეეხება მიხელ სააკაშვილს, მე ვარ დამკვირვებელი და არჩევნების დასრულებამდე ამ თემაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ჩვენ უნდა ვიყოთ ნეიტრალურები, როგორც დამკვირვებლები ევროპარლამენტიდან. შიდა პოლიტიკურ სიტუაციაზე არ მიმაჩნია სწორი არჩევნების დასრულებამდე ვისაუბრო და ეს არც ჩემი მანდატითაა გათვალისწინებული. პარლამენტარებმა დღეს ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, რომ 750 წევრისგან შედგება ეს ორგანიზაცია, ევროპარლამენტი და შესაძლოა, რომ პარლამენტარებს ჰქონდეთ განსხვავებული პოზიციები და მოსაზრებები, ასევე პოლიტიკური მეგობრები იყვნენ სხვადასხვა პოლიტიკოსების პარტნიორ ქვეყნებში და ეს არ არის გასაკვირი, როდესაც არის წერილზე საუბარი და მას აქვს ოფიციალური სახე, აუცილებელია, რომ ეს წერილი იყოს დაბალანსებული, მით უმეტეს მაშინ, როდესაც საქმე ეხება პარტნიორი ქვეყნის სასამართლო სისტემას. ისინი აპირებენ საქართველოში ჩამოსვლას, დამკვირვებლები 27 ოქტომბერს ეწვევიან საქართველოს. დღეს მაკაბოჭორიშვილმა შეხვედრა გამართა ნატოშიც, ის შეხვდა გენერალური მდივნის ახალ სპეცწარმომადგენელს და როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ჯეიმს აპატურაის შემცვლელი, მისი პირველი ვიზიტით საქართველოს ორშაბათს ეწვევა. ნაციონალების მაქსიმუმი ქუძეკაცი ლიდერის დავალებით პარტიამ ყველა რეგიონის მხარდამჭერი თბილისთან ერთად თავისუფლების მოედანზე დატია. რაოდენობის თვლა არ მოსწონთ, მაგრამ როგორც ჩანს, თავად სააკაშვილმა დათვალა და რიცხვმა ვარდების რევოლუცია გაახსენა. ეს მისი კიდევ ერთი გზავნილია პერმანენტული შეკრებების ორგანიზებასთან ერთად მის გათავისუფლებამდე. ნაციონალური მოძრაობა ირწმუნება, რომ მათი ლიდერის გამოხსნა საზოგადოების მოთხოვნაა, თუმცა მათთან ერთად ამ ლოზუნგით დგომა არათუ ხალხს ოპოზიციის უმრავლესობასაც არ სურს. ვინც ქუჩაში არ გადის და არც სააკაშვილის გათავისუფლებას განიხილავს მთავარ ამოცანად, ამბობს, რომ გუშინდელ აქციას ხელისუფლებამ ყურადღება უნდა მიაქციოს. რა ჩვენა თავისუფლებაზე შეკრება მართველ პარტიას? სოფობერიძე გვიერთება. ხატია, დღეს ქართული ოცნების წევრები ამბობდნენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანი და საინტერესოა საქართველოს თითოეული მოქალაქის აზრი, თუმცა ამბობენ იმასაც, რომ ამ შემთხვევაში შინაარში არაფერი იცვლება, რადგან როგორც მართველი გუნდის წევრები აცხადებდნენ, საქართველოს სამართლებრივი სახელმწიფოა და შესაბამისად ყველამ უნდა აგოს კანონის წინაშე პასუხი, მიუხედავად იმისა, ვის რა რეგალია ჰქონდა წარსულში. თავად მიხელ სააკაშვილმა მისი თავისუფლებისთვის მოწყობილი აქცია კი ვარდების რევოლუციასთან გააიგივა. მიხელ სააკაშვილის თავისუფლებისთვის თავისუფლების მოედანზე გამართულ საპროტესტო აქციას ექს-პრეზიდენტი ვარდების რევოლუციასთან აიგივებს. ეს პატიმარმა სააკაშვილმა სასჯელ აღსრულების მე-12 დაწესებულებაში მისივე პარტიის წევრს ანა წითლიძეს უთხრა. ნაციონალურ მოძრაობაში ირწმუნებიან, რომ ყოფილი პრეზიდენტის გათავისუფლებას მოსახლეობის უმრავლესობა ითხოვს. ძალიან ემოციური იყო მისთვის ამ ყველაფრის ყურება და ამდენი ხალხის ნახვა. მიკითხე, რომ აი ვარდების რევოლუციაზე რამდენი იყო ადამიანი და მითხრა, რომ მას არ ახსოვს ეს რაოდენობა და რომ ეს რაოდენობა არ ყოფილა ვარდების რევოლუციაზე ამდენი ხალხი. გუშინდელმა აქციამ, მე მგონი, ქართულ საზოგადოებას, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ყოველას ნათლად დაანახა ის განწყობები, რომელიც არის საზოგადოებაში. მოსახლეობის უმრავლესობა ითხოვს მიხელ სააკაშვილის გათავისუფლებას. ისინი, ვინც სააკაშვილის თავისუფლებისთვის გუშინ ქუჩაში არ გავიდნენ, დღეს ამბობენ, რომ აქცია გაფრთხილება იყო მართველი პარტიის მისამართით. ნაზილი ამტკიცებს, რომ ასე თავისუფლების მოედანზე შეკრებილებმა თქვეს, რომ კოალიციურ მთავრობას ითხოვენ. აქციის მთავარი მოთხოვნის შინაარსის აბსურდულობის მიუხედავად, ალეკო ელისაშვილიც ამბობს, რომ გუშინდელი პროტესტი ხელისუფლებამ გაკვეთილად უნდა მიიღოს. ჩვენ შევიკრიბეთ და ამიტომ ციხის კარი გახსენით და გამოუშვით ჩვენი ლიდერი. ეს არის წარმოუდგენელი რამ. გუშინდელი აქცია ხო იმას ემსახურებოდა, რომ ერთმანეთი გაამხნეონ, ერთმანეთისთვის ეჩვენებინათ, რომ ბევრნი არიან, რომ მეორე ტურებისთვის იქნებ რაღაცა გარდამტეხი ცვლილება მოყვეს. 30 ოქტომბერს ნახავთ, პირდაპირ გეტყვით, გუშინდელი აქცია რას შეცვლის. ჩემი აზრით, ფაქტი ის არის, რომ საზოგადოებაში საპროტესტო განწყობა არის ძალიან მაღალი. ეს ბრძოლა უნდა დასრულდეს კოალიციური მართლობით, რომელიც რეალურად შეცვლის ქვეყანაში ვითარებას. მართველი პარტია არ მალავს, რომ ხელისუფლების ვალდებულება უსმენდეს საკუთარი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, თუმცა ქართული ოცნებისთვის გუშინდელი დღის შემდეგ არც არაფერი იცვლება, რადგან როგორც სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, სამართლებრივ სახელმწიფოში კანონის წინაშე ყველა თანასწორია, თუნდაც ეს ყოფილი პრეზიდენტი იყოს. არც არ იცვლება. სააკაშვილი არის თელრიგ საკითხებში დამნაშავე,
თელი რიგი საკითხები კიდევ არის განსახილველი მის ირგვლივ. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას პატივი უნდაოცეთ ყველას, ვისი პოლიტიკური მხარდაჭერაც არ უნდა იყოს, მაგრამ ვერანაირად პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვერ მოახოთ თავს სასამართლოს. გასახად გუშინდელმა აქციამ აჩვენა ერთი რამ, რომ ნაციონალური მოძრაობა არის დაშლის დასაწყისის რეჟიმში გადასული. მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენ ხედავდით, რომ ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთა თავისი მაქსიმუმის მაქსიმუმი და მიიღო ის შედეგი, რაც ნახეთ. ამ პოლიტიკური ძალას, რომელსაც ჰქვია ნაციონალური მოძრაობა, წუთით განცდა არა აქვს იმისი, რომ რეალურად ის, რაც ჩაიდინეს, რაც დაატრიალეს ქვეყანაში, იგივე ადამიანის უფლებების მასიური, ტოტალური და მხეცური დარღვევების თვალსაზრისით, აი ამის უარყოფით ნეგატიურ, ასე ვთქვათ, შეფასებასთან მიმართებაში განცდა აბსოლუტურად ნულოვანი. მოთხოვნასაც შეეხება სააკაშვილის განთავისუფლებასთან დაკავშირებით, კანონის უზენაესობა არ არის გამორჩეული კონკრეტული პირებისთვის. კანონის უზენაესობა არის ყველასათვის. მიხელ სააკაშვილის თავისუფლებისთვის მისმა პარტიამ პარტიული აქტივი და მხარდამჭერები გუშინ მთელი ქვეყნის მასშტაბით მოაბილიზა და დედაქალაქის მთავარ მოედანზე შეკრიბა. ნაციონალური მოძრაობის წევრები სწორედ ამ ადგილიდან პატიმრობაში მყოფ სააკაშვილს დაპირდნენ, რომ მისი გათავისუფლებისთვის ბოლომდე იბრძოლებენ. შერგების მოწოდება და სიძულვილის გავრცელება ერთადერთ აქციაზე. ნაციონალური მოძრაობის ნათქვამი გაკეთებულს კიდევ ერთხელ ასცდა, თითქოს მშვიდობიანი მიზნით შეკრებილებისგან ტრიბუნიდან მხოლოდ ლანძღვა და შეურაცხყოფა ისმოდა. ქართული ოცნებისთვის სიახლე არ არის ის, რომ სააკაშვილის გუნდს სხვა ფორმით ამომრჩეველთან კონტაქტის რესურსი არ აქვს. მიშაქვია ამ ქარბორბალას, ეს ცუნამია, რომელიც წალეკავს ამ სიბინძურეს, სიმახინჯეს. ერთი საიდუმლო მინდა უთხრა ივანაშვილს, ჯოჯოხეთის კარი ძალიან ფართეთ არის, მისთვის ღია. ეგ და ბეიკელი ქოჩისტანი დაუბერეთ ჯოჯოხეთისკენ, თქვენი ადგილი აქ არ არის. საუბარი შერიგებაზე და მითითება ჯოჯოხეთისკენ. თავისუფლების მოედანზე დამონტაჟებული სცენიდან ნათქვამი ეს სიტყვები საპროტესტო აქციაზე გახმოვანებულ პათოსთან კავშირში არ იყო. აქციაზე შეკრებილები ერთი მხრივ შერიგებაზე საუბრობდნენ, მეორე მხრივ კი იყო სიძულვილის ენა, შეურაცხყოფელი ეპითეტები და მუქარა. მანამ სანამ უთავმოყარეო ჯამბაზებს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ყავთ ციხეში გამოკეტილი, ჩვენ შვიდად ვერ ვიქნებით. მან 18 წლის წინ დალია ჩაი, რომელმაც შეცვალა ეს ამ ქვეყნის ისტორია. დღეს მას არაცალეს ხინკლის ჭამა. ის აუცილებლად შეჭავს თავის კუთვნილ ხინკალს და თქვენ დაგჩებათ კუჭები, იმიტომ რომ ეს არაფერს იმსახურებს. ოპოზიციური პარტიის ლიდერების ეს განცხადებები საზოგადოების შეურაცხყოფად შეაფასეს მართლ გუნჩი და თქვეს, რომ აქციაზე გამომსვლელების პროვოკაციულმა და დამცინავმა განცხადებებმა მათი რეალური სახე აჩვენა. რაც შეეხება ზოგიერთი პიროვნების განცხადებებს, მაგალითად გიგი უგულავასი, როდესაც გვახსოვს, რომ უკვე თავის ყოფილ თანამოაზრეებთან ერთად რამოდენიმე წლის წინ რო დატოვა ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილს უწოდა ჯართი, რომელიც თაროზე უნდა შემოგვეგდო, როგორც ჩანს, გუშინ უკვე მოინდომა ამ ჯართის ოქროდ გადაკეთება და ახლა დასახული აქვს მიზნად, რომ ეს ბაჯაღლო ოქრო გამოიყვანოს ციხიდან, აი ეს მეტყველებს მათ რეალურ სახეზე. მართველი გუნდის კიდევ ერთი ლიდერის განცხადებით გუშინდელ აქციაზე კარგად გამოჩნდა, რომ ნაციონალურ მოძრაობას საზოგადოებისთვის სათქმელი არაფერი აქვს და ახლა მათი მთავარი მიზანი, მათთვის დამახასიათებელი ლექსიკით, ემოციური ფონის აწევაა. სასაცილოა იმაზე საუბარი, რომ ნაციონალური მოძრაობა ოდესმე რაიმე შერიგების მსხავს დააპირებს ან მოინდომებს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ტაქტიკური სვლა იმისათვის, რომ თავისთავად წარმოაჩინონ როგორც კონსტრუქციული ძალა, მაგრამ ბუნებრივია მოსახლეობა სამიც დიდი ხანია უკვე აღარ შეერა. სიძურვილის ენის გარეშე მათ ძალიან უჭერთ რაიმე საკითხზე თავისი მომხრეების კონცენტრირება. ვინაიდან რაიმე კონსტრუქციული, რაიმე აზრიანი ქვეყნის განვითარებისთვის განვითარებასთან დაკავშირებული ძალიან დიდი ხანია მათგან არაფერი არ მოგვისმენს. ამ ყველაფრის ფონზე მართველი გუნდი დარწმუნებულია, რომ ნაციონალურ მოძრაობას ერთადერთი მიზანი ამოძრავებს. ეს არის დაპირისპირების გზით ხელისუფლებაში მოსვლის სურვილი. რევოლუციაზე მეოცნებები, ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერი მხარდამჭერებს ისევ დესტაბილიზაციას სთავაზობენ. მთავარი მეორე ტური არ არის, არამედ საყოველთაო მობილიზება, როგორც ამას სააკაშვილი ციხიდან მოითხოვს. პარტია საარჩევნო კამპანიას ამ შემთხვევაშიც ქუჩაში გაიტანს, თუმცა ისევ მარტო, ოპოზიციის უმრავლესობის გარეშე. კიდევ უფრო მეტრი გამოვალთ და კიდევ უფრო კაფიო ხმას გავაგონებთ. ოღონდ არა უბრალოდ ხმას ხარდო.
ნიკა მელია იმუქრება, ნაციონალური მოძრაობის გეგმა ცნობილია. მელია სააკაშვილის პარტია აქციებისთვის ემზადება. ნიკა მელიამ ღიად თქვა, რომ არჩევნების შედეგები არ აინტერესებს და 30 ოქტომბერს ხალხს თავისუფლების მოედანზე კრებს. ყველა ვარიანტი არჩევნების შემდეგ ვიკრიბებით თავისუფლების მოედანზე და თუ როგორ მოვიქცევი, ეს დამოკიდებული იქნება ბიძინა ივანიშვილზე. სიმრავლით დაგამარცხეთ. მიხეილ სააკაშვილი კი ემიგრანტების მობილიზაციას ცდილობს. მათ სააკაშვილი არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე საქართველოში ჩამოსვლისკენ მოუწოდებს. თვის ბოლოსთვის ერთი კვირით მაინც ჩამოდით საქართველოში გადამწყვეტი ბრძოლისთვის. სიტუაცია მომწიფებულია და ახლა მოდუნება დანაშაულის ტოლფასია. დაანონსებული აქცია ლელოს გამორჩა. ანა ნაცვლიშვილმა გუშინ მხოლოდ ის ნაწილი მოისმინა, სადაც ნიკა მელიამ კოალიციაზე ისაუბრა. თქვა ისიც, რომ არჩევნების შემდეგ აქციები საჭირო არ იქნება. მე ვერ დაგეთანხმებით, რომ ეს განაცხადა, მე რაც უსმინე, განცხადება იყო გაკეთებული კოალიციურ ობასთან დაკავშირებით. დარწმუნებულია, რომ ოპოზიცია გაიმარჯვებს, ასე რომ არანაირი შემდგომი აქციები საჭირო არ იქნება. სხვა ოპოზიციური პარტიების ნაწილს დაანონსებულ აქციაზე პასუხი არ აქვს. მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ შვიდობიანი აქციის გამართვის უფლება ყველას აქვს, თუმცა თავად ნაციონალურ მოძრაობას ემიჯნება. ყველას, ასე ვქოთ, მოუწოდებთ ყველა მოქალაქეს, რომ აქტიურად მივიდეთ არჩევნებზე. მოდი ჯერ ეს ფაზა გავიაროთ და ამის შემდგომ უკვე ვისაუბროთ, საპროტესტო აქციები იქნება, არ იქნება, როგორ იქნება, რა ფორმატით იქნება და ასე შემდეგ. ნებისმიერი სახის აქციას არ შეუერთდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ არც გუშინდელ აქციას უერთდებოთ, იმიტომ რომ არ ფიქრობთ, რომ სააკაშვილი პოლიტბატიმარია. თუ გამართოთ აქციას, რომ მოახდინოთ რეფორმირება ეროვნული ბანკის და დავასრულოთ ეს გაღარიბების პროცესი, რომ ეს ინფლაცია აქვია, მე სიამონ შეუერთდები. ამ აქციების შინაარსია, მე ეს და ეხა 30 ოქტომბრის შემდეგ რა შეუერთდები და არ შეუერთდები, ამაზე ნაადრევია საუბარი. მართველი გუნდის განცხადებების სისწორე ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა დაადასტურეს. ქართულ ოცნებაში მუდმივად ამბობდნენ, რომ ნაციონალური მოძრაობა არა არჩევნებისთვის, არამედ აქციებისთვის და არეულობისთვის ემზადებოდა. რეალურად მათ არ აქვთ ამორჩეულის ისეთი მხარდაჭერა, რაც რეალურად მოუტანს მათ შესაძლებლობას ხელისუფლებაში მოვიდნენ. შესაბამისად, ასეთ ფონზე ისინი ეცდებიან, რომ აი ეს მხარდაჭერის დეფიციტი შეავსონ ამ შემთხვევაში ხმაურით და დესტრუქციული ქმედებებით. ამიტომ ჩემთვის პირადად ასეთი დღის წესრიგი უბრალოდ რამდენად რესურსია ყოფათ, აი ეს სხვა საკითხია. ნაციონალური მოძრაობა ბოლო 9 წელია უშეღავათო დაგებს ყველა არჩევნებს. შესაბამისად სხვა არაფერი დარჩენიათ აქციების და ქუჩაში დგომის გარდა და იყონ ქუჩაში, კარი მათი ადგილი. აქციებით ხელისუფლების შეცვლა საქართველოში არ ხდება, დამთავრდა ეს, რაც სახელმწიფო გადატრიალებები იყო გვეყოფა. არჩევნებს წააგებენ უშეღავათოდ, ცხოვრება გაგრძელდება ჩვეულებრივად, როგორც აქამდე გრძელდებოდა. ხელისუფლების დამარცხების ოცნებით ნაციონალური მოძრაობა აქციებს 9 წელია მართავს. დაანონსებული მასშტაბური აქციები კი მხოლოდ რამდენიმე დღე გრძელდება. დაპირება კი დაპირებად რჩება. ნაციონალური მოძრაობა ისევ ოპოზიციაშია და ისევ ქუჩაში. თუ დადგინდება, რომ გიგი უგულავამ კარანტინის წესები და არღვია დაჯარიმდება გიგი უგულავა ინფექციის დადასტურებიდან მეშვიდე დღეს, აქციაზეც მივიდა და სიტყვითაც გამოვიდა. ამტკიცებს, რომ ამის უფლება მას პირადმა ექიმმა მისცა, ინფიცირებული აღარ არის და PCR ტესტის პასუხიც გამოაქვეყნა. თუმცა მოქმედი პროტოკოლით COVID პაციენტი იზოლაციაში 14 დღემდე უნდა იყოს. საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ფოთისმერობის კანდიდატის საქციელი უპასუხისმგებლოა, გიგი უგულავა პოლიტიკოსების ნაწილმა და სახალხო დამცველმაც გააკრიტიკა. Saúde pandemia spiga trees da gajeres rom harmone druade ki da gachere covid di polizi kuriere ga dikci es shori da dakci nishens ka kapicia nacionaluri mozdraobis politikuri aktsia covid nagmi aghmochnda momgheralma leksenma pandemiaze garepa covidis politikuri aragat gamoqenebashi khelisufleba da danashaula da amis shemdeg sena gigi uguavas da utmo israts veravin shezlo uguava ambobs rom mas gamouida covid 7 დღეში დამარცხა. მანამდე კი ზუსტად 7 დღის წინ სოციალური ქსელით საზოგადოებას ამცნო, რომ COVID დადებითი იყო. პოლიტიკურ საქმიანობაში დაბრუნებაც თავადვე დაანონსა, ოღონდ 10 და არა 7 დღეში, როგორც ჩანს გეგმები სწორედ აქციის გამო შეცვალა. კრიტიკის და კითხვების შემდეგ პოლიტიკოსმა COVID ტესტის უარყოფითი პასუხიც ასევე სოციალური ქსელით გამოაქვეყნა. მე არ შემეძლოა დღეს არ მოვსულიყავი აქ. და ექიმებს მადლობა მინდა უთხრა, მომცეს ამის საშუალება. რატომ დაუშვა გამონაკლისი უგულავას პირადმა ექიმმა, არ ვიცით. ნახეთ მხოლოდ ისევ Facebook განმარტება. ნუ გეშინიათ, აცრილი ვარ და არც სიმპტომები არ მქონდაო.
Zardi COVID statistikis ponze, gigi ugulava sakcieli upasuxismgebula medikosebistvis. Politikos dres shexsenes rom savoldebulo regulatsiebi unda daitsvas qvelam, ganurchevlad mati statusisa. Ganumartes isits rom kveqanashi mokmedi protokolit mas mkurnalobistvis 10-dan 13 dgemde shchirdeba. Diakh man darghuya regulatsiis tsesi. Tu medikosma mas mitsa amisi upleba medikosmats darghuya რეგულაციის წესი 10-12 დღე მაინც პაციენტი ითვლება პოტენციურად გადამდებად. ყველაფერი ეფუძნება პროტოკოლს, რომლის მიხედვითაც ვთქვათ კლინიკურად გამოვლენილი მანიფესტირებული ფორმის და ზოგადად ინფიცირებული პაციენტისთვის სავალდებულოა იზოლაციაში გაატაროს 10+3 დღე. თუ ეს ვადები არ იყო დაცული, მაშინ რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი უპასუხისმგებლობა ვინც არ უნდა იყოს იმის მხრიდან. Gigi Ugulavam kritika daimsakhura sakhalkho damtsvelisganats Ninolom Jariastvis kategoriulad miugebelia politikosis mkhridan upasukhismgeblo kmedeba. Ku ariqo kasuli 12 dghe kategoriulad miugebelia gansakutsrebit politikosebis mkhridan romlebit unda azleudnen magali tsven mokhalakheebs rom dadasturebis shemdgom ორი კვირის განმავლობაში ისინი იყვნენ იზოლაციაში. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ კი მედიასთან განმარტა, რომ ფოთის მერობის კანდიდატს კანონდარღვევის დადასტურების შემთხვევაში შესაბამისი სანქცია დაეკისრება. რაც შეეხება გიგი უგულავას, თუ მან დაარღვია კარანტინის წესები, საოცრად დაჯარიმდება ამის. ტრადიციულად არაერთგვაროვანია პოლიტიკური შეფასებები. მაგალითად, ნაციონალურ მოძრაობაში ამტკიცებენ, რომ 7 დღეში უგულავა სრულად გამოჯანმრთელდა. ზოგიერთი ოპოზიციონერისთვის პოლიტიკოსის საქციელი ამორალურია. უფრო ირონიული იყო უგულავას ყოფილი თანამოაზრე. ისე ძალიან რომ გინდა სიმძიმის ცენტრის გარშემო ზუნზული, რომ ხალხს კორონას გადადების საფრთხეს შეუქმნი. ეგეთი პოლიტიკოსები უნდა ავირჩიოთ ბევრი. გიგი რო გამოჯამრთელდა, ვიცადი ჯერ კიდევ იმ დღეს, როდესაც ზუგდიდში იყო დიდი აქცია, იმიტომ რომ პირადად ველაპარაკე მას და უბრალოდ ელოდებოდა დადასტურებულად ტესტის პასუხს. როდესაც ოპოზიციის ლიდერობაზე გაქვს პრეტენზია და ინფიცირებული გამოდიხარ მიკროფონთან და მოძრაობ ათასობით ადამიანში, ამას ქვია უპასუხისგებლობა, საძაგელი უპასუხისგებლობა. მმართველი პარტიისთვის ოპონენტის უპასუხისმგებლობა მოულოდნელი არ ყოფილა. ქართული ოცნებიდან ფოთის მერობის კანდიდატ შეუთვალეს, რომ პოლიტიკურ კეკლუცობას თავი დაანებოს, ინფიცირებულმა აქციებზე არ ირბინოს და ადამიანების ჯანმრთელობაზე ცოტა მეტი იფიქროს. პოლიტიკას არ უნდა შესწირო და რაღაც იმიჯი შექმნას არ უნდა შესწირო, ესეთი საფრთხეები არ უნდა დადო საპირწონეზე. უბრალოდ არაფრით არ შეიძლება, სანამ საბოლოოდ არ იქნება გავლილი ის პერიოდი, რომელიც დაწესებული არის იზოლაციისათვის, არაფრით არ შეიძლება, რომ იგულყოფებს ესეთი რისკი შეუქმნა. ეხლა კანონს არიცავს და სახელმწიფო ბიუჯეტს და ჩვენი მოქალაქეების ბიუჯეტს იპარავს და ითვისებს ბატონი უგულავა და რა გასაკვირი არის, რომ მისთვის ყოველგვარი ზღვარი არის გადალახული და როდესაც აქვს COVID პანდემია, არც კი ცდილობს იმას, რომ გარშემოყოფებს არ შეუქმნა საფრთხე. ვიდრე გიგი უგულავა თავის აქციელში პრობლემას ვერ ხედავს, ყოველდღიურად ვირუს ათასობით ადამიანი ებრძვის. მხოლოდ დღეს ინფიცირებულია 3260 ადამიანი, გარდაცვლილია 26 პაციენტი. ეპით ვითარება ქვეყანაში საგანგაშოა პანდემიის შესახებ რეკლამის შემდეგაც ვისაუბრებთ. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. ვაქცინაცია როგორც უალტერნატივო იარაღი COVID-19-ის წინააღმდეგ, ეპით ვითარება ქვეყანაში ისევ საგანგაშოა, ბოლო ერთ კვირაში 100-ზე მეტი სკოლა დისტანციურ სწავლებას დაუბრუნდა. COVID სტატისტიკა კრიტიკულ ნიშნულზეა. ქვეყანაში მეხუთე ტალღა უკვე დაიწყო. კლინიკებში აუცრელი მძიმე პაციენტების მიმართვიანობაც იზრდება. ექიმები ეპიდემიოლოგიურ ვითარებას საგანგაშოდ აფასებენ და არ გამორიცხავენ მომდევნო ორ კვირაში ქვეყანა ბევრად უფრო რთული ვითარების წინაშე აღმოჩნდეს. გამოსავალზე საუბრისას კი ვაქცინაცია კვლავ უალტერნატივო იარაღად სახელდება. როცა ასეთი დიდი ალბათობა სიკვდილობის მატების და ახალ შემთხვევების კეთრად იზრდება და შეიძლება გადავაჭარბოთ მეოთხე ტალღას, თელს დარტყმას ვიღებ თავის თავზე კლინიკური სექტორი, რომ კი ბატონო, გახდება ბევრი ავად, იმ ბევრს უპატრონებთ. ოღონდ ერთი რამე აუცილებლად, აუცილებელია ვაქცინაცია. არ შეიძლება ზურგში დანის ჩარტყმა დღეს ვაქცინაციაზე უარის თქმა. ჩვენ ერთი კვირა 10 დღე და შეიძლება ორი კვირაც,
გვაქვს ზუსტად ის ფაზა, რომელშიც გამოსწორებას არ უნდა ველოდეთ. პირიქით, შესაძლებელია მატება იყოს. ვაქცინაცია ნიშნავს იმას, რომ არ მოკვდები, ის რომ ადამიანის გარდაცვალების რიცხვი გაცილებით ნაკლებია, 9-ჯერ ნაკლებია ვიდრე ჩვეულებრივ პაციენტებში. Ну თუ ეს არაფერს არ ნიშნავს არავისთვის. დრამატულად შემცირებული ვაქცინაცია ყველაზე მკვეთრად რეგიონებში აისახა. თბილისის შემდეგ ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა ისევ იმერეთსა და კახეთშია. იმუნიზაციის პროცესის გააქტიურებასთან ერთად ახლა მთავარი პირბადი სტარების მაჩვენებლის გაზრდა და რეგულაციებზე კონტროლის გამკაცრებაა. ეს შტამი რაც გვაქვს ქვეყანაში ძალიან არაპროგნოზირებადია და შესაბამისად ჩვენ ველოდებით რომ კიდევ უფრო გაიზრდება შემთხვევების რაოდენობა. ჩვენ ვაგრძელებთ პრევენციულ ღონისძიებებს, ვაკონტროლებთ რომ რა შეიძლება მეტ ადამიანს ჰქონდეს პირბადე გაკეთებული. ბოლო ერთი კვირაა მკვეთრად მოიმატა პედიატრიული COVID პაციენტების რაოდენობაც. ძირითად შემთხვევაში ბავშვების ინფიცირების წყარო აუცრელი მშობლები არიან. ციციშვილის კლინიკაში ამ დროისთვის 100 მცირეწლოვანი წევს აქედან 27 რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობენ. უფრო მეტად ბაღის ან კიდევ უფრო მცირე ასაკის ბავშვები არიან, რომლებიც ჩვენთან ხვდებიან. ძირითადი გადადების წყარო ეს არის საფასხობრო კონტაქტი. COVID-19-ის გამო საქართველოს მასშტაბით 100 სკოლა და 687 კლასი სწავლის დისტანციურ ფორმატზე გადავიდა. სასწავლო დაწესებულებებში ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მონიტორინგი გამკაცრდა. ბოლო მონაცემებით აცრილია მასწავლებლებისა და სკოლის სხვა თანამშრომლების 79%. განათლების სამინისტრო აგრძელებს წერტილოვნად მართოს პროცესები, მიმდინარეობს ასევე მასწავლებლების ტესტირება, ყველა იმ წესის დაცვა რაც არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი. 3070 ინფიცირებული ბოლო 24 საათში, ასეთია განახლებული COVID სტატისტიკა. ვირუს კიდევ 26 ადამიანი ემსხვერპლა. ამ ფონზე COVID-19-ამ ბრძოლის მთავარი მექანიზმი ვაქცინა მოქალაქეების ნაწილს ჯერ კიდევ არ გამოუყენებია. გასული დღეღამის განმავლობაში მხოლოდ 3843 ადამიანი აიცრა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი აზერბაიჯანის გენერალურ პროკურორს შეხვდა ირაკლი ღარიბაშვილმა და კამრან ალიევმა ორ ქვეყანას შორის არსებულ კეთილმეზობლურ ურთიერთობებსა და სხვადასხვა სფეროში ნაყოფიერ თანამშრომლობაზე იმსჯელეს. ხაზი გაესვა ქართულ-აზერბაიჯანული სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობასაც. კამრან ალიევს გენერალურმა პროკურორმაც უმასპინძლა ქართულმა მხარემ აზერბაიჯანის დელეგაციის წევრებისთვის შეფასების, რანგირების, სტაჟირების სისტემების არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილი კორუფციული და ოჯახური დანაშაულების უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციისა და ქონების ჩამორთმევის, ასევე ციფრული ტრანსფორმაციის მიმართულების შესახებ პრეზენტაციები გააცნეს. მხარეებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმდა. მნიშვნელოვანი არის აზერბაიჯანის გენერალური პროკურორის სტუმრობა, ვინაიდან ჩვენთვის აზერბაიჯანი წარმოადგენს ერთ-ერთ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს. გამიხილეთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორც არის ფულის გათეთრება, ეს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა, ასევე რაც მთავარი არის და მნიშვნელოვანი არის, დღეს მოეწერა ხელი თანამშრომლობის მემორანდუმს ჩვენსა და აზერბაიჯანის რესპუბლიკის პროკურატურებს შორის, რაც დარწმუნებული ვარ, მნიშვნელოვანი საწინდარი იქნება ჩვენ შორის სისხლის სამართლის სფეროში თანამშრომლობის გაძლიერებისკენ. ჩვენ გავმართეთ ორმხრივი შეხვედრები ვიმსჯელეთ აზერბაიჯანის რესპუბლიკისა და საქართველოს პროკურატურებს შორის არსებულ ურთიერთობებზე. ჩვენი ურთიერთობები ყოველთვის უმაღლეს დონეზე იყო. იმედოვნებთ, რომ ამ საუბრების და მოლაპარაკებების და გაფორმებული თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმის შემდეგ ჩვენი ურთიერთობები გადავა ახალ საფეხურზე. კონკრეტულ დანაშაულებში ერთმანეთის მიმართ იურიდიული დახმარების გაწევა, ცოდნის გაზიარება, საერთაშორისო პლატფორმებში ერთად მონაწილეობა, იურიდიული ვიზიტების დაგეგმვა, ამ და სხვა საკითხებთან დაკავშირებით მუდმივად ვითანამშრომლებთ. Facebook თაღლითობისთვის დაკავებულ ავთანდილ ბაბუაძეს პატიმრობა შეეფარდა. ის ბრალს ნაწილობრივ აღიარებს, დაზარალებულებისათვის თანხის დაბრუნებას გეგმავს და სახელმწიფო უწყებებს მისი ნიჭის გამოყენებას თავაზობს. 21 წლის Facebook თაღლითი ყველა დაზარალებულს მოპარულის დაბრუნებას პირდება. ავთანდილ ბაბუაძის მიერ გირაო სახით შეთავაზებული 20,000 ლარისა და ნაკურდალის უკან დაბრუნების მიუხედავად მოსამართლე ბრალდებულ სახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. ამ ინფორმაციას
დაკავებული ბაბუაძის ადვოკატი ამტკიცებს, რომ ბრალდებულმა 300,000 ლარამდე თანხა ათობით მოქალაქის პირადი ანგარიშებიდან მარტო მოიპარა. უფლებადამცველი გვიყვება, რომ 21 წლის დაკავებულს საშუალო განათლება აქვს და კომპიუტერული პროგრამები, ასევე IT სპეციალობა დამოუკიდებლად შეისწავლა. ახლა საგამოძიებო უწყებასთან თანამშრომლობს და სურს, რომ საკუთარი ნიჭი სახელმწიფო უწყებებმა გამოიყენონ. ითანამშრომლებს დიახთა მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ზარალის ანაზაურებასაც ხელი შეუწყოთ. სახელმწიფო ბრალდება ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებასთან თანამშრომლობა ამ ეტაპზე შემამსუბუქებელი გარემოება ვერ გახდება, რადგან 21 წლის ბაბუაძეს მძიმე კატეგორიის დანაშაულს ედავებიან და ძიების დასრულებამდე პროკურორი არ გამორიცხავს, რომ დაზარალებულების რიცხვი კიდევ გაიზარდოს. Man აღიარა ჩადენილი ქმედებები, ამოღებული იქნა მისი ბინიდან კომპიუტერული სისტემა, რომელიც ნათლად ადასტურებს, რომ მან არაერთი დანაშაული ჩაედინა. შესაბამისად, ამ ეტაპზე რამდენად იქნება ეს მისთვის სასიკეთო შეღავათების კუთხით, ამ ეტაპზე ვერ ვისაუბრებ. გამოძიების ვერსიით 21 წლის ბრალდებული ჯერ Facebook ანგარიშს ეხავდა, შემდეგ კი კონკრეტული ადამიანების სახელით ახლობლებს, საბანკო მონაცემებს და პაროლებს თხოვდა, რის შემდეგაც აღწევდა ინტერნეტ ბანკებში და თანხებს ტოტალიზატორის პირად ანგარიშებზე რიცხავდა. რა თანხებზე არის საუბარი? 8000, 6500, 28000 ლარის რაფის სესხი, 1600 ლარი. ერთი ორი არასახელებს. ისაც უპირობოდ ვენდობი პირადად მამაოს და უბრალოდ ვერ დავუშვი, რომ ვთქვათ ეს ფეიკი იქნებოდა. მხოლოდ თაბორის მონასტრის მრევლისგან და მონაზვნის სამეგობროსგან ჯამში 70,000 ლარამდეა დაკარგული. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 7-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ბათუმში სადაც ერთი კვირის წინ კორპუსის ნაწილი ჩამოინგრა, სპეციალისტები მომიჯნავე შენობების მდგრადობას სწავლობენ. რაც შეეხება იმ კორპუსს, რომლის სადარბაზოდ ჩამოიშალა, საცხოვრებლად უვარგისია. ნაგებობის დემონტაჟი უახლოეს პერიოდში მოხდება და მის ადგილზე ახალი აშენდება. დღეს კი ტრაგედიის ადგილზე დაზარალებულები მივიდნენ. გლოვის კედელთან ისევ ხალხმრავლობაა. მე გამოვედი და 20 წუთში მოხდა ეს საშინელები. ბათუმში მომხდარ ტრაგედიას მისი ცოლშვილი ემსხვერპლა. გია შომახია დღეს ეგრეთ წოდებულ გლოვის კედელთან თავადაც მივიდა. მომხდარის მიზეზებზე საუბარი უჭირს, ამბობს, რომ ექსპერტების საბოლოო დასკვნას ელოდება. ისნაური ბავშვი და თავისი თვისებებით, რა უფრო კაცური რაღაცა, უფრო ასაკთან უსწრებდა ასაკს. მე ვერც ვიტყვი და უფლებაც არ მაქვს, იმიტომ რომ მე არ ვიცი, მე ამ საქმის სპეციალისტი ვარ და სათანადო სამსახურები ახლა ამ ცოდვას მე სხვას ვერ აგვიდებ. უკიდურესად დამწუხრებული ვარ იმით, რაც მოხდა. შეიძლება ვერ იგებთ ჩემს სიტყვებს, თუმცა ფიქრობ ჩემი ხმის ტემბრით მივხვდებით, რომ ძალიან მწუხარ. გამაგდით, იყავით ძლიერი. თქვენ არ ხართ მარტო, ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. მადლობა და ბედნიერი ვარ, რომ ჩემი პატივისცემის გამოხატვა შევძელი. სამხარეულის ბიუროს სპეციალისტებმა ჩამონგრეული კორპუსის დარჩენილი ნაწილი უკვე შეისწავლეს. ირკვევა, რომ ნაგებობის აღდგენა შეუძლებელია და დემონტაჟს ექვემდებარება. შემდეგ კი იმავე პარამეტრებით იმ ადგილზე ახალი სახლი უნდა აშენდეს. აჭარის მთავრობის მეთაური განმარტავს, რომ დაზარალებულთა სურვილის მიხედვით ისინი ბინებს ან ახალაშენებულ კორპუსში მიიღებენ, ან ალტერნატიული ფართებით დაკმაყოფილდებიან. შევჯერდებით თუ ამ ადგილზე რა მოცულობის შენობა უნდა აშენდეს, სადაც დაკმაყოფილდება თითოეული 10 მაცხოვრებელი ოჯახი, ასევე განვიხილოთ დამატებით ფულადი კომპენსაციების გაცემასაც, როგორც დაზარალებული ოჯახების, ასევე რა თქმა უნდა გარდაცვლილთა ოჯახის წევრებისთვის. აქ აუცილებლად გაკეთება მემორიალი აქ დაღუპული ადამიანების სულების და სახელების უკავშირდება. ყველა ოჯახი, რომელიც ცხოვრობდა, იქნება დაკმაყოფილებული ბინებით ამ ახალ აშენებულ კორპუსში. მანამდე კი მერია უზრუნველყოფს ამათი ბინების დაქირავების საფასურის გადახდას. ტრაგედიის ადგილის გარდა ექსპერტები მიმდებარე შენობებსაც სწავლობენ. მოსახლეობა საკუთარ საცხოვრებელ სახლებში დაბრუნებას ექსპერტიზის საბოლოო დასკვნამდე ვერ შეძლებს. მათ დღეს საშუალება მიეცათ პირველადი საჭიროების ნივთების სახლებიდან უსაფრთხოების დაცვით გამოეტანათ. პარალელურად ხო დემონტაჟი უნდა გაკეთდეს და მაინც ანუ შეაძლებელია თქვენს დემონტაჟის სამუშაოების შემდგომ ხელმეორედ იქნება. მაგაზე გვაქვს რეკომენდაცია მიცემული, რომ ხელმეორე ექსპერტიზა უნდა ჩატარდეს. დიდი ნივთები მერე თუ კი ბინას ვიქირავებთ ან გადავალთ საცხოვრებელ ფონდში, გვეხმარება მერია გადატანაზე კომპენსაცია პირობების საუკეთესო შემოგვთავაზენ. მეტი უკეთესი პირობა ალბათ არ იქნება. სახლი არის ცოტათი ისეთი არეული და ცოტათი დაზიანებული მართალია, მაგრამ ვცდილობს რომ ნანელა გამოვიტანოთ ყველაფერი.
8 ოქტომბერს 26 მაისის 13 ნომრის ერთი სადარბაზო მთლიანად ჩამოიშალა. ტრაგედიას 9 ადამიანი ემსხვერპლა, აქედან 3 არასრულწლოვანია. გამოძიება სამშენებლო ნორმების დარღვევაზე მიმდინარეობს. დაკავებულია 3 ადამიანი. დაუცხრეთის სიახლეები. გაერთიანებულ სამეფოში თემთა პალატის წევრი 79 წლის დევიდ ემესი მოკლეს. შემთხვევა ამომრჩეველთან შეხვედრაზე მოხდა. პოლიციამ 25 წლის თავდამსხმელი დააკავა. მოტივი ჯერჯერობით უცნობია. გამოძიებაში კონტრტერორისტული განყოფილება ჩაერთო. საბერძნეთში კი ძლიერ წყალდიდობას მსხვერპლი მოჰყვა. ძლიერმა შტორმმა ათენი და ქვეყნის ორი კუნძული დააზარალა. დატბორილია ქუჩები, საცხოვრებელი სახლები და გზები. მიმდინარეობს სამაშველო ოპერაცია. ათენის ქუჩებში წყლის ძლიერი ნაკადი მოედინება. დაიტბორა ბაზრობა და ასობით საცხოვრებელი სახლი. სახანძრო სამაშველო სამსახურმა დახმარების თხოვნით 300-ზე მეტი ზარი მიიღო. ძლიერმა შტორმმა წყალდიდობა გამოიწვია საბერძნეთის კუნძულ ევიასა და კერკირაზე. წყლის ძლიერმა ნაკადმა წაიღო ქუჩაში მდგარი ავტომობილები, შედეგად 79 წლის მამაკაცი დაიღუპა. წყალდიდობას ემსხვერპლა მსხვილფეხა და წვრილფეხა საქონელი. კუნძულებზე სტიქიის ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია გახდა საჭირო, თუმცა მოქალაქეთა ნაწილი წყლის ძლიერ ნაკადშია მოყოლილი. მათი უმრავლესობა თავს საცხოვრებელი სახლების სახურავებს დაფარებს. ვერანაირი სტიქიის საწინააღმდეგო ზომა ვერ შეაჩერებდა ამ კატასტროფას. წყალდიდობა მნიშვნელოვნად აზარალა კომერციული დაწესებულებები. დატბორილია კუნძულზე მდებარე არაერთი სასტუმრო. წყალმა სასტუმროს მიმღებში 1 მეტრის სიმაღლეს მიაღწია. წყლის ნაკადი უეცრად მოვარდა. ვერაფრის გაკეთება ვერ შევძელი. სტუმრების უმრავლესობა ნომრებშია ჩაკეტილი. გარეთ გასვლა შეუძლებელია. კუნძულ კერკირაზე სტიქიის ზონაში ჩარჩენილი ხალხის გადასარჩენად სამაშველო ვერტფრენებს ამზადებენ. ათეში კი წყალდიდობის გამო დაიხურა სკოლები, საჯარო სამსახურები და ბიზნესები. სინოპტიკოსები საბერძნეთში ამინდის გაუმჯობესებას უახლოეს 2 დღეში პროგნოზირებენ. თანამედროვე ქანდაკების ფორუმი კულტურის საერთაშორისო ცენტრ მუზაში გაიხსნა. ექსპოზიციის მხარდამჭერია კულტურის სამინისტრო, ორგანიზატორი კი თბილისის არქიტექტორთა და სკულპტორთა ასოციაცია. 50 მოქანდაკის 50 ნამუშევარი ერთ სივრცეში გამოიფინა. სხვადასხვა ფორმის, ზომის და შინაარსის სკულპტურები პანდემიის პერიოდშია შექმნილი. ავტორები კი კულტურის სამინისტროს კონკურსის თანამედროვე ფერწერის, ქანდაკებისა და ინსტალაციის ხელშეწყობის გამარჯვებული პროექტის პირველი ეტაპის რჩეულები არიან. ეს ნამუშევრები ხო არ გამოიფინოს, არ იმასკნას, არ იგივე რო ვიღაცა მწერლებმა მოთხრობები დაწერონ, წიგნი დაწერონ და არ გამოუქვეყნო. ამიტომ ქართულმა საზოგადოებამ უნდა ნახოს მერიის მხრიდან, თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული გვერდში დგომა არის ამ ხალხისადმი. ეს სამომავლოდ მე მჯერა რომ ხელშეუწყობს თანამედროვე ქართული ქანდაკების განვითარებას. იმედი მაქვს რომ რაღაც პერმანენტულ სახეს მიიღებს და უფრო ხშირად იქნება ამგვარი ღონისძიებები, რომ სამწუხაროდ ქანდაკება რაღაცაა დაიწყებული იყო, ქართული ქანდაკება არ ექცეოდა ყურადღებას. პროექტი ქანდაკება COVID-19 პანდემიის დროს მერაბ ბერძენიშვილის ხსოვნას ეძღვნება და გამოფენასთან ერთად ფორუმს მოიცავს. 4 დღის განმავლობაში თეორეტიკოსები და ხელოვანები ქართულ ქანდაკებაში არსებულ პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე იმსჯელებენ. გამართება სამეცნიერო დისკუსიები. დეკლარაცია უნდა შევიმუშაოთ პირველ რიგში, რომელიც გარკვეულწილად ამ ტიპის ინდუსტრიების განვითარება შეუძლებელია სახელმწიფოს გადაჭერის გარეშე. გარდა ამისა, მომზადდება რიპორტი თავად მთელი პროცესის და იმ კონკრეტული რეკომენდაციებით, რომელიც საჭიროა უახლოეს მომავალში, რომ გადაიდგას ნაბიჯები. გარდა ამისა, ასევე იქნება მოწვეული ყველა ის ხალხი, რომელიც მეტნაკლებად არის დაკავშირებული ქანდაკების ინდუსტრიასთან. კიდევ არის გამოფენის განმავლობაში რამოდენიმე ნომინაცია, დაახლოებით 10-მდე ნომინაცია და 22 გამარჯვებული იქნება კიდე გამოვლენილი. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გამოფენის მონაწილეები 1000 ლარის ოდენობით და შემდეგ ნომინაციებში 500 ლარის ოდენობით დაჯილდოვდებიან. ბოლო 30 წლის განმავლობაში ქართული ქანდაკება ამ მასშტაბით არ გამოფენილა. ორგანიზატორებს და ხელოვანებს იმედი აქვთ, რომ ღონისძიება ყოველ წელს გაიმართება. ქანდაკება COVID-19 პანდემიის დროს თანამედროვე ქანდაკების ფორუმი კულტურის ცენტრში მუზა დღეიდან 19 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება.
ფის ყველა სიახლეს გაეცნობათ ვებგვერდზე იმედი news.gr. წელს მოგდის სიახლეები და დიმიტრი ობულაძე გელით ნახვამს. ხომ ეს